პროკურატურამ ჯგუფური ძალადობის ორგანიზების და ხელმძღვანელობის, სტრატეგიული და განსაკუთრებული მნიშვნელობის ობიექტის ხელში ჩაგდების მცდელობის, საქართველოს კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შესვლის და სახელმწიფო ხელისუფლების დამხობისკენ მოწოდების ფაქტზე 5 პირი დააკავა. კერძოდ მოძრაობა რუსთაველის გამზირის ლიდერებს პაატა ბურჭულაძეს და მურთაზ დოდელავას, ნაციონალური მოძრაობის წევრს ირაკლი ნადირაძეს, სტრატეგია აღმაშენებლის ერთ-ერთ ლიდერს პაატა მანჯგალაძეს და პოლკოვნიკ ლაშა ბერიძეს ბრალდება წარადგინათ. მათთვის წარდგენილი ბრალი სასჯელის სახით და ზომა 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მიმდინარე გამოძიების ფარგლებში დადგენილია, რომ პაატა ბურჭულაძემ, მურთაზ დოდელავამ და ირაკლი ნადირაძემ ხელისუფლების მიმართ აგრესიულად განწყობილი მოქალაქეების მობილიზების, მათი თავშეყრის და ძალადობრივ მოქმედებებში ჩართვის მიზნით, თვითმმართველობის არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე საქართველოს კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შეცვლის და სახელმწიფო ხელისუფლების დამხობის შესახებ საჯარო მოწოდებები გააკეთეს. იმავე დღეს თავისუფლების მოედანზე გამართულ საპროტესტო აქციაზე შეკრებილ მოქალაქეებს პაატა ბურჭულაძემ გააცნო მათ მიერ შემუშავებული სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც ჯგუფური ძალადობის მონაწილეებს მყისიერად უნდა დაეკავებინათ ხელისუფლების ცალკეული წარმომადგენლები და განეხორციელებინათ სხვადასხვა არასამართლზომიერი ზემოქმედების ღონისძიებები მათთვის არასასურველი პირების მიმართ. პროკურატურის ცნობით პაატა ბურჭულაძის მიერ დანაშაულებრივი გეგმის გაცხადების შემდეგ მურთაზ დოდელავამ აქციის მონაწილეებს მოუწოდა, რომ ჯგუფური ძალადობის მონაწილეები ერთობლივად გადაადგილებულიყვნენ საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციული შენობისკენ, რომელსაც ძალის გამოყენებით დაიკავებდნენ და დაავალა მათ არ დამორჩილებოდნენ სამართალდამცველებს. პროკურატურის ცნობით აღნიშნული ქმედებების შედეგად მნიშვნელოვნად დაზიანდა სტრატეგიული ობიექტის დამცავი ღობე, განადგურდა მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული ინფრასტრუქტურა, მუნიციპალური და კერძო პირთა ქონება. მურთაზ დოდელავას, პაატა ბურჭულაძეს, ირაკლი ნადირაძეს და ლაშა ბერიძეს ბრალდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 222 მუხლით აქვს წარდგენილი, რაც სასჯელის სახით და ზომად 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პაატა მანჯგალაძეს ბრალდება 225 მუხლით წარადგინა, რაც სასჯელის სახით და ზომად ასევე 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დაკავებულთა ადვოკატების თქმით, ბრალი უსაფუძვლოა და ხელისუფლება აქციის დისკრედიტაციის მცდელობას განაგრძობს. პაატა ბურჭულაძემ, მურთაზ დოდელავამ, ირაკლი ნადირაძემ ხელისუფლების მიმართ აგრესიულად განწყობილი მოქალაქეების მობილიზების, მათი თავშეყრის და ძალადობრივ მოქმედებებში ჩართვის მიზნით, თვითმმართველობის არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე საქართველოს კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შეცვლის და სახელმწიფო ხელისუფლების დამხობის შესახებ საჯარო მოწოდებები გააკეთეს. კერძოდ, ირაკლი ნადირაძე, პაატა ბურჭულაძე და მურთაზ დოდელავა საზოგადოებას მოუწოდებდნენ რევოლუციის საჭიროებისაკენ, რომელშიც მონაწილეობა უნდა მიიღოთ აგრესიულად განწყობილ მოქალაქეებს. მათი განცხადებით, ისინი ერთობლივად დაამხობდნენ სახელმწიფო ხელისუფლებას და ამ მოქმედებების ეფექტიანად განხორციელებისათვის აუცილებელი იყო მასში საზოგადოების გარკვეული ჯგუფების მასობრივი ჩაბმა და გაერთიანება. მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით განაცხადეს, რომ თავად აორგანიზებდნენ და ხელმძღვანელობდნენ ჯგუფურ ძალადობრივ მოქმედებებს. იმავე დღეს თავისუფლების მოედანზე გამართულ საპროტესტო აქციაზე შეკრებილ მოქალაქეებს პაატა ბურჭულაძემ გააცნო მათ მიერ შემუშავებული სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც ჯგუფური ძალადობის მონაწილეებს მყისიერად უნდა დაეკავებინათ ხელისუფლების ცალკეული წარმომადგენლები და განეხორციელებინათ სხვადასხვა არამართლზომიერი ზემოქმედების ღონისძიებები მათთვის არასასურველი პირების მიმართ. მურთაზ დოდელავა, პაატა ბურჭულაძე, ირაკლი ნადირაძე, ლაშა ბერიძე და ჯგუფური ძალადობრივი ქმედებების მონაწილე არაერთი პირი შეიჭრა პრეზიდენტის ადმინისტრაციული შენობის ეზოში, რა დროსაც სამართალდამცველებს მიაყენეს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა. სამართალდამცველებს ქვებით და სხვა მძიმე საგნების გამოყენებით თავს ესხმოდნენ. აღნიშნული ქმედებების შედეგად მნიშვნელოვნად დაზიანდა სტრატეგიული ობიექტის დამცავი ღობე, განადგურდა მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული ინფრასტრუქტურა, მუნიციპალური და კერძო პირთა ქონება. საზოგადოებრივი წესრიგის დაცვისა და მარწესრიგის აღდგენის მიზნით ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ განხორციელებული აქტიური ქმედებების შედეგად სტრატეგიული ობიექტის საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციული შენობის ბლოკირებისა და ხელში ჩაგდების დანაშაულებრივი გეგმა სისხლში ვერ იქნა მოყვანილი, ხოლო მურთაზ დოდელავა, პაატა ბურჭულაძე, ირაკლი ნადირაძე, პაატა მანჯგალაძე და ლაშა ბერიძე სამართალდამცველებმა მალევე დააკავეს. არის ბრალდება წარდგენილი, თუმცა ბრალდების აქვს კიდევ უფრო მეტად სიღრმისეულად შესწავლა ჭირდება, მათ შორის იმის გამო, რომ მტკიცებულებები ჯერჯერობით არ გადმოგცემია. როგორც გამოძიებლისგან გავიგეთ, დღეს იქნება მტკიცებულების გადმოცემის ნაწილიც და შესაძლოა სავარაუდოდ დღესვე ჩაინიშნება აღკვეთის ღონისძიებაც. პოზიციას რაც შეეხება ჯერჯერობით დუმის უფლება
ხელისუფლებას იყენებს, დანარჩენს უკვე მას შემდეგ გეტყვით და თვითონაც პოლიციასაც შეაჯერებს, როდესაც უკვე მტკიცებულებები გამოგვეცემ. მოგეხსენებათ, საქართველოს მოქალაქეთა ძალიან დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ საქართველოს ყავს არალეგიტიმური ხელისუფლება, რომ არჩევნები გაყალბდა და რომ ქართული ოცნება გასულია კონსტიტუციური ფარგლებიდან. შესაბამისად, ნებისმიერი მოქმედება საქართველოს კონსტიტუციის ფარგლებში დასაბრუნებლად ეს არის არა სისხლისამართლის დანაშაული, არამედ თითოეული მოქალაქის ვალდებულება იმისთვის, რომ საქართველოს კვლავ განაგრძოს ევროპული მისწრაფება. შესაბამისად, წარდგენილი ბრალდებები იურიდიული შინაარსის მატარებელი არ არის ურთაზოდელობისთვის და ეს არის რეალურად პოლიტიკური მანიფესტაცია. ის რა პოლიტიკური განცხადებებიც კეთდებოდა, ახლა ასახულია ორგვედიან ბრალის დადგენილებაში, სადაც მტკიცებულებებად მხოლოდ რაღაც მოწმის ჩვენებები არის მოყვანილი. ანუ გამართლდა რა თქმა უნდა ჩვენი ვარაუდი, რომ არანაირი განსაკუთრებული სისხლის სამართლებრივი საქმე ამ შემთხვევაშიც ჩვენ არ გვაქვს, რეალურად გვაქვს მორიგ ჯერზე ხელისუფლების პოლიტიკური მცდელობა აქციის დისკრედიტების, ჩვენ ჯერ მასალებს არ გავცნობი ვართ, როდესაც გადმოგვეცემა მასალები, შემდგომ გვეცოდინება კონკრეტულად რა მტკიცებულებები არის წარმოდგენილი, ვინ არიან ის მოწვევები, რომლებიც ჩვენებებს გავაკეთეთ. შენიშვნა, რომ ის თავს არ ცნობს დამნაშავედ წარმოდგენილ ბრალდებებში. თავისუფლების მოედანზე გამართულ აქციას პოლიტიკურ სპექტრში ეხმაურებიან. მმართველი გუნდი ყველას მოუწოდებს შეეგუონ იმ ფაქტს, რომ ქართული ოცნება კიდევ ბევრი წლის განმავლობაში აიღებს ქვეყნის მართვაზე პასუხისმგებლობას. ირაკლი კობახიძის თქმით, ის ვინც 4 საათზე თავისუფლების მოედანზე მივიდა დამხობის აქციაზე. ბურჭულაძის და სხვების აქციელი კი სამარცხვინოა, მაგრამ მათზე ბევრად სამარცხვინო არიან ისინი, რომლებიც ჩავარდნილი დამხობის შემდეგ მათ გაემიჯნენ. ოპოზიციის ნაწილი თვლის, რომ 4 ოქტომბრის აქციას შინაარსი მანამდეც არ გააჩნდა და მოგვიანებით განვითარებული მოვლენები შესაძლოა ხელისუფლებასთან ერთად წინასწარ ყოფილიყო დაგეგმილი. ის პოლიტიკოსები კი, რომლებიც მშვიდობიანი დამხობის მომხრეები იყვნენ, თვლიან, რომ პროტესტის ტალღა უნდა გაგრძელდეს. ქართული ოცნების პროპაგანდა რამდენად ცდილობს 2012 წლიდან ყოველწლიურად და ყოველ არჩევნებზე იქნება თუ საპროტესტო ტალღის დროს ხალხის დაძაფრის აი ამ ცდილობებს ისევ ანხორციელებს, აი ზუსტად იგივე ჭრილში ჯდება ის განცხადებები, რომლებსაც უახლოესი საათების განმავლობაში ვისმენთ ამ ორი უწყების. ხდებელია ვინმე ჭკუად ყოფილი ამ ქვეყანაში ენდოს სუს და შინაგან საქმეთა სამინისტროს დიპფეიკების მწარმოებელ ორ უწყებას, რომლებიც დაკავებულები არიან რაღაცა მითოსის შექმნით, პროპაგანდისტული საწვავის ჩასხმით საკუთარ პროპაგანდისტულ მედიებში. ამიტომ ეს მხოლოდ ჩემთვის ამ თვალსაზრისით არის განსახილველი, რომ ტაქტიკა, რომელიც ნომინალურად განუცხადებული იყო ამ მშვიდობიანი დამხობის ამბავში, შეუთავსებელია ასეთ რაღაცებთან. ამიტომ მე ცოტა ამჯერა ის რომ მართლა ასეა და უფრო მგონია, რომ სუსის დადგმული კადრებია, რომ უფრო გამძაფრო სიტუაცია. მაგრამ ეხლა თეორიულად ისე არაადეკვატურად იქცევდნენ მიტინგის ორგანიზატორები, რომ ხა 100%-ით გამორიცხვა ამის არ შემიძლია. ჩვენ სწორედაც უპასუხისმგებლო პოლიტიკოსების მოწოდებების სრულიად გაუგებარი, აუხსნელი, ასე ვთქვათ, სცენარის გამო ვიხილეთ ვითარება, როდესაც სამართალდამცავ სტრუქტურებს მიეცათ სრულიად ლეგიტიმური საბაბი იმისა, რომ მათ კანონიერი ძალა გამოეყენებინათ ამ ასე ვთქვათ ადამიანების წინააღმდეგ, რაც არის ძალიან სამწუხარო. იქ მისული ნებისმიერი პიროვნება, რა თქმა უნდა, მონაწილე და მსურველი იყო ხელისუფლების დამხობის პროცესის. შემდგომი მოვლენები, რაც განვითარდა, უკვე გამიჯნა რომ დაიწყეს, ეს არის უბრალოდ პასუხისმგებლობიდან გაქცევა. ასეა ხოლმე, როდესაც გემი იძირება, მე ყველა ცდილობს ხოლმე რომ თავის თავს უშველოს ამ და პასუხისმგებლობა გადააბრალოს სხვას. საბოლოო ჯამში ჩვენ ვიხილავთ ბევრ ცრემლს ზოგიერთი მათგანისგან, ზოგიერთი ნახეთ უკვე, ვიხილავთ ბევრ განცხადებას თითქოს მათ არ იცოდნენ და ეს რა მოხდა, წარმოუდგენელი რაღაც მოხდა და ამას არც ფიქრობდნენ და თავშიც არ ქონდათ გააზრებული თუ ეს შეიძლებოდა მომხდარიყო. ყველამ ძალიან კარგად იცოდა, ვინც იმ აქციაზე იდგა, რა იგებოდა და რას აპირებდნენ ეს ადამიანები.
საქართველოში ჩატარებულ ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებს დასავლეთში ეხმაურებიან. კერძოდ, კაია კალასი და მარტა კოსი ერთობლივ განცხადებას არცელებენ, რომელშიც ნათქვამია, რომ საქართველოში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ამ შაბათს განსხვავებული აზრის ფართომასშტაბიანი ჩახშობის გარემოში ჩატარდა. ამასთან, კალასი და კოსი არჩევნების შემდგომ პერიოდში სიმშვიდისა და თავშეკავებისკენ მოუწოდებენ ყველა პოლიტიკურ აქტორს. გარდა ამისა, მათი თქმით, საქართველოს ხელისუფლების მიერ საერთაშორისო დამკვირვებლების, კერძოდ ეუთო ოდირის დროულად მოწვევაზე უარის თქმამ საარჩევნო პროცესის გამჭვირვალეობას ზიანი მიაყენა და სანდო და შინაარსიან საერთაშორისო დაკვირვებას ხელი შეუშალა. ადგილობრივმა ორგანიზაციებმა ასევე თავი შეიკავეს დაკვირვებისგან არსებული რეპრესიული გარემოს გამო. ხალხის დიდი რაოდენობა მუდმივად აპროტესტებდა მმართველი პარტიის ქართული ოცნების რეპრესიულ პოლიტიკას. ისინი ხელისუფლებას მოუწოდებენ ყველა იმ ადამიანის გათავისუფლებისკენ, ვინც უსაფუძვლოდ იყო დაკავებული. ასევე ნორვეგიის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით, საქართველოში დემოკრატიისთვის სამწუხარო დღეა. ეუთო ოდირი ვერ აკვირდება ადგილობრივ არჩევნებს. რეკომენდაციები არ არის გათვალისწინებული და ძალადობის სამწუხარო გამოყენება ხდება. მათივე თქმით, რეპრესიული კანონები და ოპოზიციის ლიდერების დაპატიმრება საქართველოს არჩევნების მიმართ ნდობას კიდევ უფრო ამცირებს. სამართალდამცველებმა პოლიციელის დაჭრის ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა 1991 წელს დაბადებული პირი სამსახურეობრივ საქმიანობასთან დაკავშირებით პოლიციელის ჯანმრთელობის ხელყოფის ბრალდებით დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა თბილისში ქეთევან დედოფლის გამზირზე სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისას პატრულ ინსპექტორი პოლიციის კაპიტანი ცივი იარაღის გამოყენებით ყელის არეში დაჭრა. დაშავებული სამართალდამცველი საავადმყოფოშია მოთავსებული, სადაც შესაბამისი სამედიცინო დახმარება utardeba. მისი სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. დანაშაული 11 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა ჩატარებული ღონისძიებების შედეგად ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა, შენახვისა და რეალიზაციის ხელშეწყობის ბრალდებით თურქეთის რესპუბლიკის მოქალაქე ბათუმში დააკავეს. დანაშაული 10 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამართალდამცველებმა ბრალდებულის პირადი და დროებითი საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას ნივთმტკიცება დამოიღეს 91 შეკვრად დაფასოებული სარეალიზაციოდ გამზადებული გამომშრალი მარიხუანა და ნარკოტიკული საშუალებების დაფასოებისთვის საჭირო მასალები. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლით მიმდინარეობს.